მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ვარიანტთა სივრცე, ვაძიმ ზელანდის ვარიანტთა სივრცე. ასეთ თემაზე რა გზას გადიხართ და სად მიგიყვანთ ეს გზა? რამდენად თქვენია ეს გზა? როგორ შეიცვლება? როგორ რა შეცვლის ამ კურსს? ნახოთ აბა რა გზას გადიხართ. Რა გზა გამოიარეთ, რა გზას გადიხართ და რა გზას გაივლით, აი ასე ვთქვათ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ წვდომა გქონდეთ აი ამ საჯარო, ტაროს საჯარო გაშლებთან. რა გზა გაიარეთ, ნახოთ აბა. რა გზა გაიარეთ. თქვენი დასახული მიზანი, რომელმაც არ მიგიყვანათ თქვენ ჩანაფიქრამდე, უბრალოდ აცდით. აცდით, გეგონათ, რომ მიხვიდოდით, აისრულებდით, მაგრამ შეგეშალათ ხელი. Ну, შეგეშალათ რაღაცა ხელი. Იმიტომ რომ ეს არისო თქვენი გზა. Აბა, ნახოთ, შევეკითხოთ. ეს არისო თქვენი გზა. აი, ასე ხედავს ვარიანტთა სივრცე. Ნახოთ, შემდეგ როგორ ხედავთ თქვენ ამ გზაზე. Აქ ჩანს ფინანსური დაინტერესება. Ფინანსური ინტერესი წარსულში, რომელმაც არ გაამართლა. Ნახოთ. И батоно, თქვენ ქონდათ ჩაფიქრებული, შეიძლება მიაღწიეთ კიდევაც რაღაცა ფინანსურ კეთილდღეობას. Аба როგორ განვითარდა აქ მოვლენები, იმიტომ რომ აქ რაღაცა ფინანსური კეთილდღეობა ჩანს და გაუგებრობა. Ну, ფინანსებს დაყვება ხოლმე ეს ფინანსურ კეთილდღეობას დაყვება ხოლმე კრახი. Ано ადამიანი რაც უფრო მაღლ საფეხურებს მიაღწევს, რაღაც მწერვალს, ასე ვთქვათ, მერე ვარდნაც უფრო მტკივნეულია. ეს საუბრობ მე მატერიალურ კეთილდღეობაზე. Და საერთოდ ყველაფერში ასია. არწივი რაც უფრო მაღლა მიფრინავს, ის ვერ საზღურავს, რომ შეიძლება ფიზიკურად გაუძლებს თუ რა მისი გული დაბლა დაშვებას და ну, აი ეს უნდა გაითვალისწინოთ კიდევ ის წყალქვეშა დინებებიც, რომ რა შეიძლება ვთქვათ მოხდეს. ხო შეიძლება უცბად რაღაცა შეგემთხვათ და რაღაც აი ეს წყალქვეშა დინებები უკან დასახევი გზა ყოველთვის უნდა გქონდეთ. Ამ შემთხვევაში თქვენ ჩანს რომ არ გქონდათ გათვალისწინებული წყალქვეშა დინებები. Ასე რომ აი აქ ჩანს თქვენი გაღიზიანება, აი ეს კრახი მოყვება, მე ვსაუბრობ წარსულზე. წარსულზე თქვენი ჩანაფიქრი ფინანსებთან დაკავშირებით, რაც კი ბატონო გამოგივიდათ, მაგრამ ხელი შემშლელი ფაქტორები იყო, იმიტომ რომ არ იყავით მომზადებული ამ ხელა წარმატებისთვის და ამას მოყვა კრახი. Ну, რაღაცა პერიოდი კი ბატონო შეგჩათ კარგი ცხოვრება. Და ნახოთ ახლა, შემდეგ რა ხდება. როგორ მოხვედით აქამდე, აწმყომდე. Ну, აჰა. წარსულში დარჩა ეს ყველაფერი მოგონებებად. ეს კარგი кайხანი არ დაბრუნდება ეს წარმატება და ეს კეთილდღეობა, რაც თქვენ გქონდათ წარსულში. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ცდარი ნაბიჯები გადადგით და თქვენ ვერ გამოიყენეთ აი ეს შანსი, რომელიც მოგეცათ. Შემდეგ ნახოთ ახლა ეს გარდამავალი პერიოდი. გარდამავალი პერიოდი აწმყომდე. გარდამავალი პერიოდი აწმყომდე, აბა შევეკითხოთ ერთი. გარდამავალი პერიოდი. კი ბატონო, ადამიანი ეძებს გამოსავალს. ადამიანი, რომელმაც მიიღო შესანიშნავი გამოცდა სამყაროდან, გამოცდილება, ასე ვთქვათ. სამყარო ყველა კარს არასოდეს არ ვიკეტავს, რაღაცა კარებს გვიტოვებს, რომ თავი გადავირჩინოთ. აი აქ ჩანს სწორედ ის გამოსავალი, ის ერთი გზა, რომელთაც თქვენ ისარგებლეთ და მოხვედით აქამდე, აწყოში. შემდეგ ნახოთ ახლა, როგორ ხედავთ თქვენ აწყოში, ახლა როგორ ხედავთ. ათიანის ხმლები ჩანს აქ. ფიქრობთ, როდის დამთავრდება ეს სიტუაცია? ანუ წარსულის, აი ეს რაღაცა კრახი კიდევ მოყვებათ. მოყვებათ ახლაც. ნახოთ აბა, ეს კრახი უფრო მეტად დაკავშირებულია ფინანსებთან და ნახოთ აბა თქვენს პირადს როგორ ხედავს. პირად საკითხებს, ვაძიმ ზელანდის ტაროს ეკითხები, პირად საკითხებს როგორ ხედავს.
Pirat să gătește zogor credavs. Acțiunea strâm tcuen monachet tcuen tchorebașit tcuenim zgav sida aizalieni seti adamiani romelșit sa inachet tcueni sa gutari tavi. Rogot anarekilise. Magram mina gătitorom arga amartla asetmam zgav sebam da etcetera zogerchem tchorebaș zogerchem tchorebaș gira saltot xirat job strâm схвада схват ipaji iqnen adamianebi rom shiavson ertmaneti nu ekhla zalen radikalurat gasqovebuli ara magram svadasvebi unda iqnen ori zalen mzgavsi khasiati khalis da mamakatsis chota igos mosatsqenia mosatsqenia da vnakhot aba ramogitanat tken aman ai nakhet mogitanat stagnatsiuri mdgomareoba არც იქით არის არც აქეთ და ეს არის გართობა და გასერიოზულებაზე რას ფიქრობთ თქვენი გრძნობები ჩანს თქვენ ჩანხართ ამ გრძნობებში რაღაცა გრძნობებით სავსე და აბა ვნახოთ შეცვლა იცი მინდა გითხრათ რომ თქვენ გრძნობებში აი ეს არის როგორი გრძნობა იცი ზედაპირული ეს არ არის ღრმა გრძნობა ეს არ არის მენტალურ სულიერი გრძნობა ეს არის უფრო ფიზიკური ლტოლვა ფიზიკური ლტოლვა კონკრეტული პიროვნების მიმართ. აბა ნახოთ შემდეგ. კი ბატონო, აქ ჩანხართ როგორც სუფთა სულის ადამიანი, მიამიტი ადამიანი, გულკეთილი ადამიანი, რომელმაც შეიყვარა ვინ? თქვენ გართმევთ ენერგიას ეს პიროვნება. Გართმევთ ენერგიას და შეიძლება ითქვას რომ ძალიან ამძიმებს ამ ურთიერთობას თქვენი ხასიათების გადაჭარბებული მსგავსება გადაჭარბებული ხასიათების მსგავსება გარკვეულწილად უთანხმოებასაც იწვევს ხშირ შემთხვევაში ის ითხოვს იმას რაც უნდა თქვენც ითხოვთ იმას რაც გინდათ და ვერთან ხდებით აი აქ არის ესეთი სიტუაცია რას დაგითესიათ იმისი მიღება გსურთ ელოდებით როდის მიიღებთ როდის დაგიბრუნდებათ ეს მე ვფიქრობ რომ ამ ურთიერთობაში თქვენ გაქვთ რაღაცა გაცემული რაღაცა დიდი ამაგი ამ პიროვნებაზე და გინდათ რომ დაგიბრუნდეს აი ეს ამაგი სიყვარულით ემოციებთან არის დაკავშირებული ეს ურთიერთობა და თავის ადგიება თქვენ წარმოიდგინეთ თავის ადგიება ჩანს ამ ურთიერთობაში ნუ ეს პირდაპირ მნიშვნელობით კი არა საკმაოდ რთული ურთიერთობა რთული ურთიერთობა აბა ნახოთ ერთი ვაძი მზელანდი როგორ ფიქრობს აი ეხლა ხდება ეს ყველაფერი ეხლა ნუ გავიწყდებათ რომ თქვენ სამყაროს შვილი ხართ და რომ აი ეს განსაცდელი რაც ახლა თქვენზეა ხო ეს არის სამყაროს მიერ გაკვეთილი სამყაროს მიერ განსაცდელი და გამოცდა და აგრეთვე ნუ დაგავიწყდებათ რომ შეიძლება თქვენ იყოთ ენერგეტიკული ასე ვთქვათ დემონის ზეგავლენის ქვეშ რომელიც გმართავთ თქვენ თქვენ იმყოფებით ენერგეტიკული ქანქარას ან კესზე წამოგებული. მოდით ნახოთ, აბა ეს ადამიანი არ არის ის. აბა ვნახოთ, ვინ შეიძლება იყოს ეს ენერგეტიკული ქანქარა. დემონი იგივე. ესე იგი, ეხლა გადავიდეთ ჩვენ გარემოცვა, ადამიანთა გარემოცვა, რომელიც თქვენს ირგვლივ არის. კი, რომანტიკულ ურთიერთობაში გემართლებთ, ნახეთ. რომანტიკულ ურთიერთობაში გემართლებთ, აი ესეთნაირად. Da, aba gare moțua socialul sferoși. Gare moțua. Gare moțua. Tu când zrunat cu elaze. Zrunat cu elaze. Vințari sa zruni tu, arari sa zruni. Da, acteba, raiți, dam zimeba. Tu când sulieri, dam zimeba. Imitoro mat ugzavnita unați lept, tu când energieps. Da, თქვენ ხომ უნდა დაიტოვოთ ხო ეს არის კოსმიური ენერგია ღვთის მადლი რომელსაც მიგზავნის კოსმოსი და თქვენი ზრუნველობა აი ადამიანი მაგათად გამოიმუშავებს რაღაცა თანხას ხო ეს არის ენერგია თქვენ იმუშავეთ და მიიღეთ რაღაცა ჰონორარი როცა თქვენ ამ ჰონორარს თქვენს ფულს თქვენს გამომუშავებულ თანხას
უგზავნით თქვენს ახლობლებს, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ უნაწილებთ თქვენს ენერგიას. Აი როგორც მაგალითად დედა და мама მერცხლები რომ იფრინავენ ბუდეში და აპურებენ თავიანთ ბარტყებს, ხო? Ისინი ხო შრომობენ ამისთვის, შრომობენ, მოიპოვებენ და აპურებენ თავიანთ შვილებს. Magram am შემთხვევაში აქ შვილები არ არიან, აქ არიან სხვადასხვა ადამიანები, სხვა ადამიანები არიან. Ოჯახის წევრები, ბევრი. Და თქვენ მარტო ერთი ხართ. Შეიძლება ითქვას, რომ ენერგიებისგან თქვენ ხართ გამოფიტული. Სხვისი საზრუნავი გაქვთ აღებული თქვენ. Სხვისი საზრუნავი რაც იცი რა არის, გფიტავთ რა. გფიტავთ და ცოტო ხართ, შეიბრალეთ საკუთარი თავი. Გამოიყენეთ თქვენ თვითონ, ან თქვენ თვითონ მიზანი არ გაქვთ რამე? გეგმა ცხოვრებაში, ან სწავლა, ან უძრავი ქონების ყიდვა, ნუ რამე მიზანი არ გაქვთ? დახარჯეთ იმაზე ფული. Აბა ვნახოთ. Გარემოცვა თქვენს მიმართ. Გარემოცვა თქვენ. Თქვენ უნდა შეცვალოთ კურსი. Არ შეიძლება ესე ცხოვრება. Თქვენ იმყოფებით მფარველი ანგელოზის ქვეშ, მფარველი ანგელოზის ფრთებ ქვეშ და ეს ყველაფერს ამჩნევს და ეს ყველაფერი იცით რა არის, კი არაფერი არ დაიკარგება, ეს თქვენი გაცემული ენერგია. Არ დაიკარგება. Აი იმედი მაინცდამაინც არ ქონდეთ რომ ამათგან გადაგეხდებათ სამაგიერო სიკეთით, მაგრამ სხვა მხრიდან აუცილებლად დაგიბრუნდებათ აი ეს. Რაც გაეცით. Მოდით ნახოთ აბა კურსის შეცვლა, რამდენად გირჩევთ თქვენ კურსის შეცვლას. Მაძიმ ზელანდიის ტარო. Пират ურთიერთობაში თუ ისედაც, აბა ნახოთ. Კურსის შეცვლა, ნახოთ აბა. Კურსის შეცვლა, კი ბატონო, კურსის შეცვლა, აი რაც მე გირჩიეთ. Რაც მე გირჩიეთ, რომ თქვენ თავზე იზრუნოთ. Კურსის შეცვლა გამოიწვევს თქვენს ბედნიერებას, აი ნახეთ. Თქვენს ბედნიერებას, სასურველ ადამიანთა ბედნიერების, ადამიანთან ბედნიერების მიღწევას. Თქვენს დაოჯახებას. Კურსის შეცვალეთ, ეს კურსი რა კურსითაც მიდიხართ. Იმიტომ რომ რა კურსითაც მიდიხართ, ამას მიყავხართ თქვენ აი რაღაცა უაზრობამდე, იცით, სხვებისთვის ზრუნავთ, სხვებზე ანაწილებთ თქვენს ენერგიას. Აი ნახეთ. ჩანს აი აქ ენერგეტიკული ქანქარები რამდენი ადამიანია, რომლებიც შემოგცხერიან ხელში. Თქვენ უნდა გაიაროთ ეს გზა და აღარ მიაქციოთ მათ ყურადღება, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ თქვენი მიზანი. თქვენ გაქვთ თქვენი მიზანი. თქვენ თუ არ დაეხსნებით ამ ადამიანებს, ისინი თვითონ არ დაგეხსნებიან, იმიტომ რომ შვენივრად გრძნობენ თავს თქვენს ენერგიებზე. რატომ დაგეხსნებიან თქვენ? ამიტომ თქვენ უნდა გაიაროთ ეს გზა და მიხედოთ საკუთარ ჩანაფიქრებს და საკუთარ თავს. Ეხლა ვნახოთ ნათელი ენერგიების ტაროს, როგორ ენერგიებს ფლობთ თქვენ. Როგორ ენერგიებს ფლობთ თქვენ? შესანიშნავი, სუფთა სულის ადამიანი, უკეთილშობილესი. გრძნობიარე, ემოციური, მიამიტი. მიამიტი, ადამიანი, რომელსაც არ უმართლებს პირად ცხოვრებაში, პირად საკითხებში, პირადში. იმიტომ რომ რაღაცნაირად მე მგონი აქ თქვენი პიროვნება ჩანს, როგორც აი იხარჯებით. იხარჯებით, აი თქვენ სიყვარულს ამჟღავნებთ მთლიანად. აქ ჩანს თქვენი გულის ტკივილი კონკრეტულ პიროვნებაზე, რომელმაც ასე ვთქვათ თავი აგატკიათ რა. თავი გაქვთ ატკიებული მისგან.
მომავალი ნახოთ თქვენი. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Გარანტიას ვერ ვიძლევ, რა თქმა უნდა, რომ ეგრევე თქვენზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. Თქვენ თვითონ მიხვდებით, რა ვთქვი თქვენთან მიმართებაში, რა არა, რა მიესადაგა თქვენ ცხოვრებას და რა არა. Უფრო ზუსტი ინფორმაციის გაგება შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში. Ნახოთ თქვენი მომავალი. Თქვენი მომავალი. Თქვენ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. რაღაცა პერიოდი იქნებით ეს ფიქრიანი, ბუნებრივია. Da ფიქრობთ აი ამაზე, თუ როგორ მოხდა ეს, რატომ გამოგიყენეს და რატო ისა და რატო ესა. Გამოდით ამ ფიქრებიდან, იმიტომ რომ თქვენ ჩახართ აი ესე. Ტრიუმფალური სვლა. გამარჯვებით სვლა ჩანს თქვენი. Აი ნახეთ. დაფნის გვირგვინი, გამარჯვება. Თქვენ გელოდებათ გამარჯვება და აბა კიდევ ნახოთ დავადასტურებთ. Emoțiile დაკვებათ, ფიქრები დაკვებათ თან. Ფიქრები დაკვებათ და არ გინდათ ეს ფიქრები, მე ამ ფიქრებზე ხშირად მითქვამს თქვენთვის, ნახეთ რა ხელა წარმატება გელოდებათ. Არ არის გამორიცხული, რომ თქვენ გზაზე წასვლა მოგიწიოთ. Აი, სერფინგის დაფა გიჭირავთ ხელში. Და თქვენ გელოდებათ დიდი წარმატება, რომ აი ძალიან სწრაფი, დიდი და აი თქვენზეა დამოკიდებული ცით, აი უნდა გაიჭრათ წინ. თქვენ შეგიძლიათ ეს რაღაცა დიდი პოტენციალი იმალება თქვენში წარმატების მიმართულებით. Მე შემიძლია ის გაჩვენოთ როგორც პროგრამა. ნახეთ. აი ესე გამოიყურება ეს ორი არკანი თქვენთვის. Ai ესეთ იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ასე თემაზე. Რა ენერგიებში იმყოფებით? Როგორი ადამიანების გარემოცვაში იმყოფებით? Და ეს ადამიანები როგორი ენერგიების მატარებლები არიან? Რა უნდათ მათ თქვენგან? Რა უნდა კონკრეტულ პიროვნებას თქვენგან? Ვინ არის ის? მისი ჩანაფიქრი და ასე შემდეგ. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ. Თქვენ იმყოფებოდით ტაროს წარხზე და თქვენთვის გაიშალა ბაზიმ ზელანდის ტარო ვარიანტა სივრცე და ნათელი ენერგიების ტარო. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწკაბეთ, თითოეული თქვენი მადლობა ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Ხოლო რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577343, ვიმეორებ 599577343, დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. აი ესე. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. Omul și cu drante.